ბევრი გვისაუბრია და არქივი არსებობს, რა თქმა უნდა, ყველა შეუძლია გადაამოწმოს მით უმეტეს ჩვენი ლიდერების განცხადებები, რომ უკრაინას ნამდვილად შეეძლო ეს ომი თავიდან აეცილებინა და ბატონი ტრამპის სიტყვის მოუშველიებ, რომელიც ამბობს, რომ ბატონი ზელენსკი შეაგულიანეს დიდმა ბიჭებმა, პირდაპირ ესე ამბობს და წაახალისეს, წააქეზესო და მაქედან გამომდინარე ბატონმა ზელენსკიმ ეს ომი თავიდან არ აიცილა, თორე რა თქმა უნდა, როდესაც შენ იქცევი ძალიან პრაგმატულად და ფრთხილ პოლიტიკას ატარებ, ისეთივე ფრთხილ პოლიტიკას და პრაგმატულ პოლიტიკას, როგორც ქართული ოცნება, მაშინ ყოველთვის არის იმისი საშუალება რომ შენ ომი თავიდან აიცილო და ეხა ბოლო 3 წელს თუ გადავხედავთ ჩვენზე როგორი ზეწოლა იყო და როგორი ჩათრევა სურდა deep states და მათ აგენტურას როგორც ქვეყნის შიგნით ისე ქვეყნის გარედან ამ ომში ჩვენ ეს ომი თავიდან ავიცილეთ რა თქმა უნდა იქიდან გამომდინარე რომ ვართ პასუხისმგებლიანი ხელისუფლება და ვიცით რომ ჩვენს უკან 4 მილიონამდე ჩვენი თანამოქალაქე არის და ჩვენს უკან დგას ჩვენი სამშობლო ერთი რომ გითხარით აბა ზელენსკის და უკრაინელ ხალხს რა უნდა გაეკეთებიათ, რომ ომი თავიდან აეცილებინათ. და მე ისიც გითხარით, კონკრეტულად და დასაბუთებულად, თქვენ რა გააკეთეთ ომის თავიდან ასაცილებლად.